როცა მეგობრებს კარგავ, ნივთებს უმეგობრდები. ნივთებს უახლოვდები კაცს, ნივთი მეგობრები. ფარდა, ჯოხი, საფერფლე, კალმისტარი, ლოგინი, კომპიუტერი, გიტარა და მთავარი. ლოდინი. ხო, ლოდინის ნივთია, კონკრეტული საგანი და მომწურავი ტკივილების მადანი. Magra lodins verem tobi. Sult kevila bit sasia. Kevila bit av gauzo lodini mogalatea. Yatka me gobrebis khatri tavis rulo zarsputos. Dakpirdeba da gavodinis. Da lodinis kan kakvodinis.